ბედის წერი თუ რაღაც დავარქვათ ასე შეიძლება თქვას გავედი იმ საღამოს ჩემი მანქანით გავედი და რომ დავრუნდი უკან ფაქტურად დათბურილი დამხვდა მთელი ქუჩა სახშიც ვეღარ შევედი განადგურებული იყო ყველაფერი და ვეხმარებოდი შეძლების და უარად რომ გადავერჩინა ხალხი ზოგი გამოვიდა სამშვიდობოზე და ბევრი გარდაიცვალა სამწუხაროდ მესა და ცხოვრობდი იქ ორი ქალი ბატონი გარდაიცვალა იმ ოჯახში ხლა იმხელა სტრესი მივიღეთ იმხელა ის მივიღეთ რომ ამაზე ძალიან მიჭირს მე საუბარი რა უნდა ვთქვა მე თვითონაც არ ვიცი ფაქტურად და რა შეიძლება და როგორ შეიძლება არ ვიცი აღდგენას ფაქტურად არ ექვემდებარება ერთი მხრიდან შევიდა წყალი კედელში და მეორე მხარი გადაანგრია გაარღვიას კედელი და გავიდა და ყველაფერი გარეცხა ყველაფერი წაიღო.